საქართველოს ევროპული მომავალი და ასეთი მომავლისთვის გადასადგმელი ნაბიჯები. აღმოსავლეთ პარტნიორობის სამიტიდან ერთი კვირის თავზე არასამთავრობო სექტორისა და დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებმა ევროპელი სახელმწიფო ლიდერების მიერ შემუშავებული დეკლარაცია განიხილეს. როგორც შეხვედრაზე ითქვა, ასოცირების ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულებების შესრულება საქართველომ უნდა გააქტიუროს. თუმცა აქვე აღინიშნა იმის აუცილებლობა, რომ ევროკავშირმა ისეთი პოტენციური კანდიდატისთვის, როგორიც საქართველოა, კარი ღია უნდა დატოვოს. ევროკავშირს აქვს თავისი გამოწვევები, მაგრამ გამოწვევები ყოველთვის იქნება სხვადასხვა სახის გამოწვევები, ბუნებრივია, სწორედ ამიტომ არის საუბარი ჩვენი მხრიდან იმაზე, რომ რა სხვადასხვა კრეატიული მეთოდებით შეგვიძლია ვისაუბროთ უფრო მეტი ინტეგრაციაზე. ის რომ აღმოსავლეთ პარტნიორობა ინარჩუნებს თავის ფორმატს და გრძელდება, ეს ძალსახად მნიშვნელოვანია და ალბათ კარგია, იმიტომ რომ ამის ასე დაყოფა მე მგონი არ იქნებოდა სწორი. მიუხედავად იმისა, რომ 24 ნოემბერს ბრიუსელში დამტკიცებულ დეკლარაციაში საქართველოს ევროინტეგრაციის საკითხი მკაფიოდ არ იქნა აღნიშნული და დოკუმენტში ვერ მოხვდა ჩანაწერი ევროპული პერსპექტივა, საქართველოს პირველი დიპლომატი ამბობს, რომ ევროპელი ლიდერების გადაწყვეტილება ევროპული მომავლისთვის მეტად მნიშვნელოვანია და ქვეყანა 2020 წლამდე რეფორმების განხორციელებას გაორმაგებული ტემპით გეგმავს. ჩვენ გაგვაჩნია ძალიან ამბიციური ასოცირების დღესასწაული 2017-2020 წლებისთვის და ამასთან ერთად საქართველოს მთავრობამ ზადარი გააკეთოს კიდევ უფრო მეტი იმისათვის, რომ ჩვენ გადავდგათ კიდევ უფრო მეტი ნაბიჯი ევროპისკენ. ეს არის კონსენსუსი 34 სახელმწიფო შორის. ასე აფასებს ბრიუსელის კომუნიკე საქართველოსი ევროკავშირის ელჩი. იანო შერმანი ამბობს, რომ დეკლარაცია საქართველოს სამომავლო რეფორმების განხორციელებისთვის სახელმძღვანელო იქნება. თუ ამ კომუნიკეს წავიკითხავ, დავინახავთ, რომ მას ხელს 34 ქვეყანა აწერს. შესაბამისად, მას ეთანხმება ევროკავშირის 28 წევრი და 6 პარტნიორი ქვეყანა. ეს არის კონსენსუსი 34 სახელმწიფო შორის. ის მხოლოდ ევროკავშირის პოზიციას არ გამოხატავს. ამ დოკუმენტში აღიარებულია ზოგიერთი ქვეყნის ევროპული მისწრაფებები, მათ შორის, რა თქმა უნდა, საქართველოს მისწრაფება. ასევე ხაზგასმულია ასოცირების შეთანხმების კუთხით მიღწეული პროგრესი და ასევე ეს დოკუმენტი იყურება წინ, თუ როგორ უნდა მოხდეს ასოცირების შეთანხმების განვითარება. აღსანიშნავია, რომ წლევანდელ სამიზე საქართველო პარტნიორ ქვეყნებს შორის წარმოდგენილი იყო როგორც რეფორმების ყველაზე კარგი შემსრულებელი. ცნობილია ასევე ისიც, რომ მოახლოეს მომავალში საქართველოსთან თანამშრომლობის მიმართულებით ევროკავშირი უფრო მჭიდრო ფორმატში გადანაცვლებას გეგმავს.